de pipină de azi mucilați, tot rioșii, tașelor de un barhez, care a trebuit să-mi crămă la rodonăbiri, mă văd atea sumă să așteptă. Sitko zarmot pasapto takafiris komunisturi partiis centraluri komitetis politbiuros seurovis kandidatma sakartvelos kompartiis centraluri komitetis viro ivanma vasilcheva. Ჩვენ ხშირად გვესმის ტელევიზიით ესეთი ციტატები: ეროვნული ადამიანი, პატრიოტული ეროვნული მოძრაობა, ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობები. Და დღეს, დღევანდელ ეპოქაში, გარკვეულწილად დევალვაცია განიცადა აი ამ ფრაზებმა, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც აი ამ ყველაფერს თავის თავზე ირგებენ, ირქმევენ პატრიოტულ ძალებად თავს, ეროვნულ ძალებად, ხშირ შემთხვევაში სწორედ რომ ანტიეროვნული და ანტიპატრიოტული ძალები არიან. Comunistul epocașii, cu eseti lozungi, sakme laparakis naclot. Da, sakme ot kargi lozungi, ce cum toro. Șele, va șen idzahte rome, aes șemidlia, eronuli, argansa cu trebuie, ce în cartole, ma suprazevicit, tauiz gamodeba, sam șoblosi, parulit magram. Sakmi tama saruam, ce în varteri, rome, cuela zemec laparakov, sam șoblosi, paruze, ma cuela zemec naclep suaketep, sam șoblosatuis. Da, როდესაც აი ამ ეროვნულობაზე, პატრიოტობაზე არის საუბარი და კონკრეტულად აი ხშირ შემთხვევებში საქმით აი ამის დამტკიცებაზე არის საუბარი. Სწორედ ვასილ მჟავანაძის ეპოქა იყო ის პერიოდი, როდესაც ყველაზე დიდი ეროვნული საქმეები გაკეთდა. Აი თქვენ წარმოგიდგენიათ, გაგანია კომუნიზმის ეპოქა არის. Მაშინ ყველანი თანასწორი არის ქართველი, რუსი, აზერბაიჯანელი, სომეხი ეროვნების ადამიანი, აქ განსხვავება არ არის, ყველა ვართ საბჭოთა მოქალაქე. Აქ არავინ არ ასხვავებს ერთმანეთს ეთნიკური ნიშნით. Და აი ამ გაგანია კომუნისტურ ეპოქაში ვასილ მჟავანაძე იხედებოდა ძალიან შორს ყველაფრის. Და ამასთან ერთად, ეხლა რა თქმა უნდა, ვასილ მჟავანაძეს არავითარ შემთხვევაში არ ჰქონია ის პოზიცია, რომ მას ეხლა მაგალითად ქართველი უყვარდა და სხვა ეთნიკური ჯგუფები არა. Ის ყველას პატივს სცემდა. Მაგრამ როგორც ნებისმიერ ოჯახში ადამიანს ჯერ თავისი ოჯახის წევრები უყვარს და მერე უყვარს სხვა ოჯახის წევრები. Ისე არის, ჯერ შენი გიყვარს და მერე სხვა. Და როდესაც შენი ცოტა, შენი სისხლი და ხორცი გარკვეულწილად არ არის წარმოდგენილი ისე, როგორც საჭიროა, მაშინ ამის გამო გარკვეულწილად ჩვენ ვცდილობ, რომ საქართველოში დომინანტი იყოს ქართველი, იმიტომ რომ ეს ქვეყანა საქართველო იმიტომ არის, რომ ქართველების შექმნილი, ქართველების მოტანილი ქვეყანაა. კი, ამ ქვეყნის გაძლიერებაში სხვა ეთნიკურმა ჯგუფებმაც მიიღეს მონაწილეობა, მაგრამ ძირითადად 95 თუ არა უფრო მეტი პროცენტი ჩვენ მოვიტანეთ ეს ქვეყანა. Და როდესაც ეხლა მაგალითად არის ამ ქვეყანაში გარკვეული რეგიონები, სადაც საქართველოში წარმოგიდგენიათ, ქართულ რეგიონში 90% სხვა ეთნიკური ჯგუფია და ქართველობა არის 10%-იც არ არის, ეს არ არის სასიამოვნო. Და ამას სამწუხაროდ ხელისუფლება ჩვენი ამას გარკვეულწილად ესე თავისუფლად, ისე ლაღად და ვითომაც არაფერი ისე ხვდება, რომ გაუგებრობას და აღშფოთებას იწვევს პირადად ჩემში და თქვენშიც ალბათ. იმიტომ რომ როგორ შეიძლება, რომ საქართველოში ქართველი იყოს უმცირესობა. Და ეს არის ეროვნულობა და პატრიოტიზმი, რომელიც ეხლა დღეს ვიღაცეები თავს იჩემებენ. აი სწორედ მაშინ, იმ კომუნისტურ ეპოქაში, ვასილ მჟავანაძე იყო ადამიანი, აი რომელიც ცდილობდა, რომ ქართველები არ ყოფილიყვნენ ცოტანი სხვადასხვა რეგიონებში. Და ამას კონკრეტული არაერთი დამადასტურებელი მტკიცებულება კონკრეტულ ყველაფერ ამისა. ჩვენ გვაქვს შემორჩენილი მაგალითად უამრავი მტკიცებულება საამისოთ, რომ აი ამ ყველაფერზე ვილაპარაკოთ. Იყო ესეთი ადამიანი, ბათუმის საქალაქო კომიტეტის პირველი მდივანი ადერკინ კოპლატაძე.
ასი წელი შეიქმნა ბატონი ადერკინი და გარდაიცვალა, 100 წელს მიაღწია და ეს იყო ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა ბათუმისათვის, აჭარისათვის და ძალიან დიდი პატრიოტი ადამიანი იყო და აი ახლა სწორედ რასაც შევლაპარაკობ, აი ამ ყველაფერს იხსენებს ბატონი ადერკინ კოპლატაძე ვასილ ჯავანაძესთან დაკავშირებით, მას მოუწია სწორედ ვასილ ჯავანაძის ეპოქაში მუშაობა აჭარაში და აი ამ საყურადღებო და ჩვენთვის საინტერესო თემებზე ლაპარაკობს ბატონი ადერკინი. თუ ჩამოვიდა მაგი ახალი არჩეული ვიღავი პირტი წლის და რო აცილებდით მაგას, აცილებდით ახლა საოლქო კომიტეტის ბიუროს შემადგენლობა და მე წვე ვიღავში და მივედით სადგურში, ჩემს სახელს ვერ იმახსოვრებდა და მითხრა კოპლატაძე მოდი აქო და გამიყვანა გვერდზე. როგორაა მოსახლეობა ბათუმში? მე პირას მეკითხები ახლა ეგ მე უთხარი ვასილ პავლოვიჩ, დაახლოებით 180,000 კაცი არის. ქართველებმა რამდენი არის? მე ვუთხარი 59%. რაო? შენ რას მეკითხებ აქ? რა ბიჭო 59%? რა არის 59% ქართველებმა ნაკლებ? დღეს ხვალვე შენ ხელში აიღეს ჩაწერები და ყველაფერი და ჩამოასახლე მაღალ რაიონებიდან, გურიიდან, აჭარიდან ქართველებმა და დაასაქმეთ აქაც და ისე და გაზარდეთ ქართველ დარაოდენ. მიუპირას მე ლაპარაკე. მაშინ საბჭოთა კავშირი იყო როგორც ინტერნაციონალური ქალაქი და ის სახელმწიფო და ამაზე ლაპარაკი შეიძლება იყოს. მე გამიკვირდა ეს პირველი მდივანი პოლიტბიუროს წევრი ამას მე ლაპარაკე. მე შემხედან მე თარი შევწუხდი და მითხრა კარგი მე განვიხილა მაგას ცეკას ბიუროზე და დავავალე ყველას ასე მე გავხდი ყველას. ასე პაროლის მოსარგი და ვეცდები მე თვითონ გავაკეთე მე. მე ვიღა ჩაგას ბიუროზე და იმაზე იგდა. კარგი აბა მიწა და გავიდა ერთი წელი და ჩამევიდა. ვიპიაბა თუ გაახსენება ისე. და რომ ვაცილებდით სადღაც, ყველაზე მოდი მე გამეყვანა. როგორ ახლა მოწყება სიყვარულის, ბევრით ვერ არის. ერთი 2% ჩვენ გავზარდეთ, დაახლოებით ერთი 20,000 ის კაცი ჩამოვა. ხო შეგვიძლია აბა მიწა. გააგრძელებ ასეო. გააგრძელებ ასეო, გააგრძელა ქარხანაში და იმაში აი ყველი ქართველობა ახლა არ გინდა ის მე კი არ ვარ სხვებისი და უნდაგი მაგრამ როგორ საქართველოში ქართველი არ უნდა იყოს მოვიდა და ანგელოზი კაცი იყო რა და მაგან ხრუშევიდან მაგან და ხრუშევმა ხო გამეიტანა მაშინ ის სტალინის ამბები რო იყო გამეიტანა რომ საქართველები გეასახლებიან და მაგან პოლიტბიუროს წევრებს მოელაპარაკა და როგორც იქიდან შეასრულებია თორა როგორც სხვა იმიდან ქვეყნებიდან გაასახლეს ეგენი ისე გაგვასახლებდნენ ჩვენ ნალაშენ წარმოგინე ქართველი კაცი გასახლებული და სადაც აიმაშ. ვასილ ჯავანაძის ეპოქაში ეყრებოდა საფუძველი იმას, რომ საქართველოში ქართველები ყოფილიყავით დომინანტები. რა თქმა უნდა, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ სხვა ეთნიკურ ჯგუფებისთვის პატივი არ გვეცა და მათ რაღაცა პრობლემები შექმნოდა. ვისაც ჩვენი ქვეყანა უყვარდა, ყველა ცხოვრობდა ქართველებთან ერთად. მაგრამ ის რომ ყველგან რეგიონში ქართველები უნდა ყოფილიყავით უმრავლესობა და სწორედ ქართველებს უნდა გვეთქვა ჩვენი სათქმელი, ეს მე მგონი სწორი პოზიცია და ყველგან ესე არის. აზერბაიჯანში არ არის ესე, სომხეთში არ არის, მით უმეტეს სომხეთზე მაგ აღაზგაზმა, ჩილო-კავკასიაში თუ სხვაგან არ არის, თუ თურქეთში არ არის, თუ სხვაგან არ არის. ეხლა ამერიკა ერი არ არის და ამერიკაში ვერც იქნება, ეს ამერიკის აგენტები ეხლა ვერ გაიგებენ ამას, იმიტომ რომ ამერიკა ერი არ არის. და ჩვენ ვართ პატარა ერი და საქართველოში თუ კი ყველაფერი აითქვიფა და ქართველები აღარ ვიყავით ისე როგორც საჭიროა, ეს ქვეყანაც აღარ იარსებებს. და სწორედ ამის შედეგი იყო, რომ იგივე აი ამ აჭარაში, როდესაც გარდა იმისა, რომ ვასილ ჯავანაძის მართველობაში დიდი ყურადღება ექცეოდა ქართველობას, ექცეოდა ასევე სხვა საკითხებს, ეკონომიკურ განვითარებას, სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობას და აჭარა მაშინ ყვაოდა. ბალტარ მთაყიდლავია საქართველოს აყვავებული მხარე, სიური აჭარა.
ზეს, ჰაერსა და წყალს თითქოს პირი შეუკრავთ, რომ ჯანმრთელობის კერად ექციათ ეს მხარე. Acearis curortevi, Batumi, Mahinjauri, Plane Konski, Tsihis Dirida Kobuleti, Silamazita da Siturpit Ertmanetet Silebi. Spania, Acearis Autonomiuri Sabjeto Socialisturi Respublikis Deda Kalaki, Patru. Სახელობის პიონერთა კულტურისა და დასვენების პარკში ყველა პირობაა შექმნილი მომავალი თაობის გონივრული აღზრდისა და დასვენებისათვის. დასვენების დღეებში ბათუმის ზღვისპირა პარკში ხშირად ნახავთ აჭარის ცეკვისა და სიმღერის ანსამბლს. ქართული ცეკვა, აჭარული. Ჩვენ გადაცემაში ვცდილობთ, რომ წარმოვადგინოთ ყველა იმ ადამიანის პოზიცია, რომლებიც ცხოვრობდნენ, მოღვაწეობდნენ ვასილ ჟავანაძის ეპოქაში. ეხლა ჩვენ რო ვილაპარაკოთ და მარტო ჩვენ შევაფასოთ, ამას იმხელა ძალა არ ექნება, რამდენიც აი ჟავანაძის მმართველობის პერიოდში მოღვაწე ადამიანების პოზიციებს. ერთ-ერთი ასეთი იყო საქართველოს კომკავშირის ცენტრალური კომიტეტის მდივანი, ცენტრალური კომიტეტის საორგანიზაციო პარტიული მუშაობის განყოფილების გამგე, ბატონი როინ მეტრეველი, რომელიც იხსენებს აი ჟავანაძის პოზიციას აი ამ სწორედ ქართველებთან მიმართებაში, რომ პრიორიტეტი უნდა ყოფილიყო ქართველი საწარმოებში, ფაბრიკებში, ქარხნებში. Ba,
Arneulele, voi doveți că de atunci răgaz carhada ura, o șerut tu keșef, răgaz, bat, risul răgaz, si, bagas, arac, jenu, ca, mara, sama si casi ce devat. Am zis, avorat, mi-i kit, ca, ca, ta, din lovri, ușahele, ara, amara, ura, a eu rusul, ti trece, am avut, ca, ce, ra. Comune, ci, da, ura, vita, da, legi, răgaz, si, șerul, ura, ura, ca, ce, ra, se, ura. Tu ar gheole, bat, cartuele, adgheole, ușahele, zic, am interesul, s-o, mi-i hasrum, e scasi, picruda. Că care este, da, vis povavol se picrăvă. Este cartul zilev se picrăvă, e scas. E că, e ciudină, mă zis. Rude se scas, ata mi sufrez, și au răzit, ați avut, da. E tete ce mi begovari, da, colega mașinării, ca mă uită, da, ca critica, ai eu ce-o lucru, vindu, da, o carhne, via mușine, via, da, ruse via ce-a voi, onu, da, am mașin, ki, da, o cresta, și vă, am am gadi, da, i scasi. Și ce la critică, fi mă zonu, ca să fie unul, vreau cartul lui Cavio, da, cartul lui Sacri, da, iată. Ai, vreau să visi, da, ca să fie, da, da. Comunisturi, Irania, da, marți, da, roi, da, trenda, comuniste, se ghi, eronul, lobby, sunt trebuie, da, nu, e ca tkvenț armogit geniat, ai soret, es, rasat, mașina, etepte, dresul, e gui, me ga, etos, sat armoebi, armida, iseti sat armoebi, cartulebi, tu arik tebau, dres, sacartulo, și aris, garcoului, obiecte, bi s-a dat cartulebi, s-a dat armușau. Tres, ehla, investiția gan horțiel de zogondo, da, i cartulebi, ictebi, tu arik tebi, beuri, am zis, dat cu radreba, s-a accept. Es ari catastrofa. Dar, jaunadze, iho, i s-a dat amiani, romelic, țină am de ghiico, i se tisa țarmă iubis, magalitatea să dați cartuile arictebă. Art, care este teritoria ze vardini că se visa martor, e etica matoni, e cocea măsuri, țerda, țerda. Ucma copilul va colea pe zgamu hatam, dar sunt așa o ministrie de mie nico, pravda și izvestia și redacție și s-a gășit sa ministroși. Da, escali, o ceamovida, ai ca igo, amanda bodis, mor, bisichina și așa, zbogați bani și ușale, scali, ar misuri, ca bușul din ariot, ca da i hadase, bovida. Surat iară mă, visi, când a trebuit să am ceva rotor, pentru că de data și mă uită ragindator. E unde mă rusula, dar tot de la mă ragem, să dea beva, mușova, sadis pe ceroși. Nu am mușova nimic, ce nu mă vizite, eu rus dat, ce spune, nu-i ca nimic. Dar are eu dar mâncos, că ce se ghiu ar mâncos, e so, erzebiu ar mâncos, mă ragem, pase, sadinici, de voda, otmos, da, atica, pigi, sadinici, gurgă, spune, mă ragem, mă ragem, mă ragem. Vela peri, ca să cutremuri, tavisi să s-a dulebi cum. Tkvena, sa i da dahat la roșovi, de unde ba, am Kalbatovs, Rus Kalbatovs, nu, Ucraine, me odisi s-o închidam va, sistema și ușaovdi, energetici am ovedi, ak me urețanie ușaovo. Arbocson ta ca vreba o, arbocson sa, arbocson sa, SS-a răgarțe bio. Ceato la romes, Kalbatovi, aricom obiecturi, aricom stori, aricom artani. Tkvena sa i da dahat la roșovi, Родом откуда я удавался, а то Одесси с Олкидан Чабоведи. Сади да и схоре тихо маши разу, и куда ты с миром и как дебал. А я с утра, я с ихо, вот смотри, сазе мехиц габар на сави, да парагус вин. Сам чего кавши территория, боди просто руби с кандидати, вас им шаванназы. А базе, ти дисквате, им дос вишезо, вин, вин, арс. Вин габедал, да. Арс габедал, да, арсит ход. Ай, Роин Метревелиц, Ромелиц, суна гамхтар ико, шент гомши. Ჯავანაძის შემდგომ პირველი პირი და გადაწყვეტილიც იყო ეს ყველაფერი საუბრობდა იმის შესახებ რომ აი ვიღაც ვიღაცები რომ ხშირად ეხლა ადამიანები რომლებმაც არც იციან ის ეპოქაა და ვერც საზღვრავენ რა და როგორ ხდებოდა აი კორუფციაზე ლაპარაკობს ზოგიერთ ავანტყოფი და რაღაცა კორუფცია იყო და ლაპარაკობს ხალხი კორუფციაზე რომლებიც დღეს ფულებში ხჭობიან ბიუჯეტის ხარჯზე ასი და ორასი ბინა აქვთ, არიცია საწაიღონ. Და ჟავანაძე, რომელმაც ცხოვრებაში, მთელი ცხოვრება შესწირა, 19 წელი იყო ქვეყნის ლიდერი და რო წავიდა თანამდებობიდან, მას მის ოჯახს არაფერი არ ჰქონდათ, ისეთი, რომ რაღაცით ეტრაბახათ, ერთი ბინა ჰქონდათ და არც კი სამთავრობო აგარაკიც არ დარჩენიათ და დღესაც ცხოვრობენ ჩვეულებრივად და ჩვენისგან განსხვავებულები არაფრით არ არიან. Და აი ვასილ ჟავანაძეზე როინ მეტრეველი საუბრობს, რომ სწორედ ზედმეტად ეროვნულობის გამო იქნა გაშვებული ჟავანაძე და არა კორუფციის გამო, როგორც ამას ზოგიერთი ადამიანი ლაპარაკობს. ახლა ერთი რამეები დაისვრდი თქვენ. ახლა ხალხს გონია, რა საკმაროა, აქ იყო 1000 წრეები და მის წინააღმდეგ მიმართული მოძრაობები, რამაც გარკვეული როლი ითამაშა.
მაგრამ თავარი რისთვისაც მოხდა შავარაძის გათავისუფლება და ეს მიმაყოლეს მეორე დღეს მოხდა იმიტომ რომ შავარაძე უკვე 17-ად ეროვნული გახდა გაუგზავნეს საგანგებო კაცი და გითხრეს რომ აიო ჩვენი ინფორმაცია მივიღეთ რომ აბრებზე რუსული წარწერები აღარა გაქვთო ჩვენ ჩამოვატარეთ ფოტოგრაფი მთელ საქართველოში და გადავუღეთ რომ არის ქართულის და რუსულის ახლა ამიტომ მე გავახრებ სტატია დიდგორის ბრძოლაზე დიდგორის ბრძოლის ლისარიევო გიხდით დიდგორზე 71 წელს დიდგორის ბრძოლის ამაზე ახმების რამდენიმე კაცმა უარყოფით ერთ იმჭუჩი მიდიოდა ეს ამბავი მოსკოვში ესე იგი ახლა ვიყო 1978 წლის თებერვალში ვიტრო თბილისის კომიტეტის საქმე განიხილა საგანგებო სამდივნო და ცუდი დაგეგმილება მიიღეს და რასაც მოყვა შემდეგ რაღაც და ამა დაუდო საფუძველი რა თქმა უნდა მაგრამ იქ ეს არაფერი ამას იქ რაღაცა აქ დაიწერა არაფერი აქ ეძერა გეგმები შეხსულა ყველა და ეძერა თბილისი ცუდად არის მომარაგებული ბოსტნეული ვისაც უხებთ ახლა რუსულს ჩვენი ბოსტნეული მაგრამ მეტი ვერაფერი ჩაწერეს კატეგორიულად იცით ის კომისია რომ ჩამოვიდა ეს კომისია მე დავყავდა ეს რამდენიმე თბილისში რამდენიმე ადგილზე მთხოვეს მე და მაღაზიებში შევიყვანე შევიდე ერთგან და ხურცი არის თავისუფლე გაყიდული ხურცი იყო გაყიდული ხურცი ქართველები არ ჭამდნენ ხო და რუსთაველზე სწორედ ახლა და რა რატო არის რიგი კიდათ ერთი რიგი მეორეგან არ არის რიგი კიდათ ერთი რიგი და წავიყვანეთ ჩელიუსკინელების დეზერტირების ბაზარში ახალი გარემოტებული იყო რომ შევედით შე ეგეთი სილაბაზე არ ვინახო ეს ჩათმობი წითელი პამიჟორები წითელი ვაჩნები გოჭები რაღაცა და გადაიღეს წავედით და მივიყვანე ხორცი და იყო რიგები 4 კაცი იდგა ვიშ არ რა დადგას ეს სოცხალი ხორცია წადი თქვენი გურმანები ხართ კაცები არა არა ჭამეთ და იყო ეს თქვენი აბა რატო იმა საფუძველი ისეთი არ ქონიეთ მაგრამ იყო ხალხი რომ იყო რომელსაც აი საქართველოში არის ჯერ კიდე მე დავით აღმაშენებელზე დავისვენე დისერტაცია 65 წელს კომკავშირის საგანს მდივანმა ეს იყო მეხი ნათელსაზე აი ეს რომ ეს შავანაძე ხელს უწყობდა თვითონ სასიკეთო მე რომ საქმეს უწყობდა ხელ აი ეს იყო ზირი 70 წელს ერთ-ერთი ჩემი სტატია თქვა რუსულად თამარის სახე ხალხურ შემოქმედებაში და ახლა თამარის სახე ხალხურ ხალხი აქებს თავს და მე ძალიან დიდმა დემოკრატიულმა დემოკრატმა გამაგრდიგა მაშინ ცეკას პირველი გახდათ ისა მეფებს სერსედმე პატრიშო და ათაყვანება მეფებს და ესეთი რაღაცა ესე იგი აქ საფუძველი შეიქმნა ეროვნულობის გამო დანარჩენი მე ეს უკვე ტექნიკური ამბავი იყო იგივე მშენებლობა მეტროსი იგივე აქ მეტროსა შედაგა პირველი მეტროსა შედა სპორტის სასახლე მშენებლობები მიდიოდა სასწაულები მიდიოდა ყველაზე დიდი საქმე რაც კეთდებოდა ის იყო რომ უამრავი ადამიანი იყო დასაქმებული იქნებოდა ძალიან ბევრი საწარმო, ქარხანა, ფაბრიკა. და თუ კი რამე არსებობდა მანამდე კიდევ, მაგალითად ჟავანაძის ხელისუფლებაში მოსვლამდეც არსებობდა ბორჯომის ჩამოსასხმელი ფაბრიკა, მაგრამ სწორედ ჟავანაძის პერიოდში გაკეთდა ისე რომ გაძლიერდა და უფრო გაფართოვდა ბორჯომის ჩამოსასხმელი ქარხანა და გაცილებით მეტი ბორჯომი გადიოდა, გაცილებით მეტი ადამიანი დასახმებული იყო ბორჯომში. ბორჯომში აშენდა მინერალური წყლის ჩამოსასხმელი ახალგაზრდა. ქართლის გახსნისადმი მიწვრილი მიტინგზე გამოვიდა პარტიის ბორჯომის რაიკომის პირველი მდივანი ბახვა კუხიანიძე. სიტყვა წარმოთქვა საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პოლიტბიუროს წევრობის კანდიდატმა, საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველმა მდივანმა ვასილ ჟავანაძემ. ახალი ქარხანა აღჭურვილია მაღალი წარმატობის თანადგარებით.
წყლის შემოსხმის ყველა პროცესი ავტომატიზებულია. ქარხნის საწარმო სიმძლავრე საშუალებას იძლევა ფართოდ დაკმაყოფილდეს მომხმარებელთა მოთხოვნილება ბორჯომის მინერალურ წყალზე. აი ამ ფაბრიკა ქარხნებში იყვნენ ადამიანები, დასაქმებულები მუშაობდნენ, ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ დოვლათი შეექმნა, რის გამოც ჩვენი გენოფონდი იზრდებოდა. და იგივე აი მაგალითად ჩვენ რო საუბრობდით სამეგრელოზე, გურამ გუნავა ზუგდიდის რაიკომის მდივანი საუბრობს იმის შესახებ, რომ სწორედ ჟავანაძის პირდაპირ მითითება იყო, რომ სამეგრელოშიც და სხვა რეგიონებშიც და განსაკუთრებით სამეგრელოში ყოფილიყო ადგილობრივები ყოფილიყვნენ წარმოდგენილი და რომ სამეგრელო სუფთა ქართული ყოფილიყო და არ მომხდარიყო ისე რომ ჩამოსულიყო საქართველოს გარედან მუშახელი და ქართველების კი არ ყოფილიყო საწარმო ფაბრიკები არამედ ყოფილიყო მოძმე თქვა სოციალისტური რესპუბლიკებიდან კაპიტალურ სახელებს თქვენ საგამშრო სამინისტრო დაგავალებთ აკეთონ იმ მუშახელისთვის იმდომ რუსი მოსახლეობა სხვა სამეგრელოში სხვა ქალაქები და ნუ ააშენებთ ააშენეთ ბარაკის ტიპის სახლები მიეცით სანტექნიკა მიეცით თავის ესე კეთილ მოწყობის სამუშაოების შიგნით და იმაში იცხოვრონ და როცა დამთავრდება მშენებლობა ეს მხარე ყველაზე სუტანი ჯიხის აი მესტის მიმართულებით არა ყველაზე სუფთა მხარეა სუფთა უსმენლეს სუფთა მხარეა იმით რომ სუფთა ქართველები ცხოვრობენ და არ უნდა შეერიოს რუსების დიდი რაოდენობა გავცვივდი მე მთლია გამაჟრო ნატანში რას თამაროს ხოლ ის რას ვიტყვი მე ამას ვინ გაბედავდა მაშინ არა იცის და ამის თუ გეშინიათ მერე რო დამთავრდება ქართველობა იქნება მიაქციეთ ყურადება ადგილი აი სუფთა მხარეად ქართული მხარეა ამიტომ ძალიან მისი შეწყმა არ შეიძლება მასეო ეს მოსმენი მაგ პირდაპირ და დავარება მაძლევს პარტიულ პირადად მოისმინეთ პირადად ძივართ როგორ მე და თქვენ ქართველები იყოსო მარტო აქაო ქართველები ძირითადში ახლა ის დამხარე მუშა იქნება საგამშრო მშენებლობა მაგრამ დროებითი ბარაკები აუშენდო ეს იყო მე გეუბნები თენი პასუხისმგებლობა და სინდის და მუსი და ყველა ბრიტო ქართველები ეძები ნოზაძები ემუხარები რა ვიცი თენი ხალხი მუშაობდა ქართველი ახალგაზრდობა და მათი ახალგაზრდული ბრიგადები როდესაც თანამდებობებზეც მაგალითად უმაღლეს საბჭოშიც იყო მოთხოვნა რომ აი რაღაცა კონკრეტულად დანიშნეთ ადამიანები და იქ იყო ხაზგასმა იმაზე რომ მაგალითად რუსები ყოფილიყვნენ საქართველოს ხელისუფლების პოზიცია იყო რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი ყოფილიყო წარმოდგენილი ცენტრში და უმაღლეს საბჭოში და ასევე საკავშირო დაწესებულებებში. ადგას საკითხი, ესე იგი საქართველოს უმაღლეს საბჭოს დეპუტატი იყოს კაცი, მაშინ დიდი საქმე იყო ადგილი იყო არა? ჩართულია ცენტრალური კომიტეტი ყველაფერი და ვინ უნდა იყოს? იქიდან ეკაჩება, ეკაჩება მოსკოვი, დეპოროჟი რომ უნდა იყოს რუსი ეროვნების კაცი რომ არა როდენოვი არის ცენტრალური კომიტეტის მეორე მდივანი უკვე ეკაჩება რუს ვასილი ბაბიმ ჟავანაძემ გააკეთა ტვირდიანი სოზარ ტვირდიანი ლენტეხის რაიონის სოფელ სვანურის მაცხოვრებელი კაცი გვირავში მუშაობდა სვანი კაცი ტვირდიანი გახდა და ქართველი კაცი საქართველოს დეპუტატი დადგა ერთი წლის შემდეგ ადგა დრო საკავშირო უმაღლეს საბჭოს დეპუტატი ეროვნებათა საბჭოში ეს უკვე ძალიან დიდი ადგილი ეგურდეს მანამდე არ ყოფილა არჩევნები როგორ აქ როგორ შეიძლება რომ რუსი არ იყოს დეპუტატი წარმოგიდგენია თქვენ ყველაფერი გააკეთა მისი პირადი ზარით მისი მომსმენ პირადი ზარით ესაგიასთან და პარტიულ კომიტეტთან ჩემთან პარტიულ კომიტეტთან შეარჩიეთ ქართველი ახალგაზრდა კაცი რომელიც წავა საქართველოს უმაღლეს საბჭოში გადაწყდა შუქრი აბაგელია ჯარიდან დამთავრებული ახალგაზრდა კაცი მუშაობს მიწისქვეშა ნაგებობაზე დეპუტატად ჟავანაძის პირადი ინიციატივა იყო ეს ისე ვინ გაბედავდა ვინ გააკეთებდა რომ კანდიდატურა რუსი უკრაინეთი რო ყოფილიყო იყო ასეთი მაგრამ გადაწყვიტა ეს და გახდა უმაღლეს საბჭოს დეპუტატი განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა როგორც თქვით დემოგრაფიულ მდგომარეობას, აი ხშირად იხსენებენ თანამ ჟავანაძის ეპოქაში ყოფი ადამიანები იმას, რომ როდესაც აი ჟავანაძე ხახვდებოდა, პირველ რიგში ეკითხებოდა, მუშაობ თუ არა, რამდენი შვილი ყავს.
დასაქმებულები თუ არიან, ოჯახი როგორ არის. Anu, mistuis prioritet, iko sore da ies, rom kartvelebi gamravlebuli iqven. Rom sakartveloshi kartvelebi qopiliqven dominantebi. Da amitomats iqo rom chvenma erma sore da im javanadis epokashi ganitsada demografiuli mimartulebit arnakhul tsarmatebs. Eseni jer mkholop 5 tvisani arian, magra ugvet bilisis pionerta da mosavleta sasakhleshi miechkarebat. Nu gagikvideba. Dgesak miitvies tupebi. Განურჩევლად ასაკისა. მოდიან დიდები და პატარები, დები, ძმები და დაძმანი. ყველაზე პატარა მონაწილენი სწორედ ისინი გახლავან. პირველად რომ შევხვდით, მეგი და კოტე გვასალიეები. Ai ყველაზე უფროსებიც, პედაგოგებმა დებმა, თამარ და მარიამ ხუნდაძეებმა 60 წელს გადააბიჯეს. ტუბების განსაკუთრებული სიყვარული და მეგობრობა ცნობილია. პატა და ზაზა გველესიანებმა ამაზე ლექსიც თქვეს. გურამ და მანანა ეცოშვილებმა ხმაშეწყობილად იმღერეს. Dedma Marine da Irine Gocirizema sa fortepiano dueti și asrule. Asiti și ahodra ceas de dacă lac și meoret moedzo. Ubec ca dați vădili act oval zel și ei gribon. Sore ta eseti mit gomebi, economic uriți, insula canapiro bebda, imas, rom, hoa oda cu la regioni. Samegrelo, Curia, Abhazeti, Aciara, da, ca sa cutrebi ceeni margaliti, caheti, romeliți მაშინაც ეხლაც ყოველთვის იქნება იყო არის სავიზიტო ბარათი. ჰელავი ძველი კახეთ ჰერეთის სამეფოს სადახტო ქალაქი. საუკუნეები დაბრუნებულ ამ ქალაქის თავზე და ისტორია დაუტოვებია ჟამთა სვლისაგან ხავს მოკიდებული ციხე კოშკები და გალავნები. Monastrevi de sasahlebi. Ai me peregle sasahle kongurebiani galavnit. Telavelebi satutat inahaven tavienti kalakis tsarsuls. Amis ert-erti gamokhatuleba tvitnatsavli mkhatris. Dimitri Maghalashvili smier didi siqvarulit shekhnili am kutkhis zeglebis miniaturuli aslebi. Khalakis zveli ubani. Თელავში ცხოვრობდნენ და მოღვაწეობდნენ გამოჩენილი ქართველი მწერალი ვასილ ბარნოვი, უკრაინელი მწერალი კალილესა უკრაინგა. ქალაქის ახლანდელი პირველი საშუალო სკოლა 180 წლისაა. ამ სკოლაში სწავლობდა დიდი ქართველი მგოსანი ვაჟა-ფშაველა. თელავთან დაკავშირებულია გამოჩენილი ქართველი მწერლის თურდო სპირელის სახელიც. ეკლესიული სასახლის ერთ ნაწილში ამჟამად თელავის მხარეთმცოდნეობის მუზეუმია მოთავსებული. მუზეუმს ყოველთვის მრავალი საბჭოთა და უცხოელი სტუმარი ჰყავს.
წელს ძირფას სტუმართა შორის იყო საბჭოთა კავშირის გმირი მფრინავი კოსმონავტი გიორგი ბერეგაოი, რომელიც თელავის საპატიო მოქალაქე დაირჩიეს. ბრბა სწლოვანი ჭადარი. ათასცხრაასთერთმეტ წელს ილიაობაზე ჩამოსულ აკაკი წერეთელს ამ ჭადრის ქვეშ გაუმართეს ნადიმი. ნადიმზე წარმოთქმულ სიტყვაში დიდმა მგოსანმა ქართველერს ისეული შთამომავლობა, ბედნიერი მომავალი უწინასწარმეტყველა. აჰ, და მგოსნის წინასწარმეტყველება! სახე იცვალა თელავმა. ახლა იგი მნიშვნელოვანი სამრეწველო და კულტურული ცენტრია. შენდება მხრებშლის ძველი თელავი. საქვეყნოდ განთქმული ლოპოტის მარმარილოს კარიერები. თელავის ფიქალ მარმარილოს კომბინატი უხვადამარაგად ძვირფასი მარმარილოს ფილებით არამარტო საბჭოთა კავშირს, არამედ საზღვარგარეთის ბევრ ქვეყანასაც. თელავის წინდების ფაბრიკა 1965 წლიდან არსებობს. მისი კოლექტივი მთლიანად ახალგაზრდებისაგან შედგება. თელავური წინდები მომხმარებლის მოწონებას იმსახურებს და წარმატებით გადის რესპუბლიკის ფარგლებს გარეთაც. სამკერვალო ფაბრიკაც ახლა დაარსებულია, მაგრამ მოკლე ხანში მკერავები ისე დახელოვნენ, რომ ახლა მათ ნახელავს წურს ვერავინ დაზდებს. ყოველ დღეს სიახლე მოაქვს თელავისათვის. ფართოვდება კულტურულ საგანმანათლებლო დაწესებულებათა ქსელი. თელავში მუშაობენ სამედიცინო, სასოფლო სამეურნეო და მუსიკალური ტექნიკუმები, სამხატვრო სკოლა, სახელმწიფო დრამატული თეატრი, სახელმწიფო პედაგოგიური ინსტიტუტი. რომელთა ჯანმრთელობას ემსახურება კეთილმოწყობილი სამედიცინო კომპლექსები. ახალგაზრდობის განკარგულებაშია პირველხარისხოვანი სპორტული ბაზები და მოედნები. ბაზის სიყვარული ოდითგანვე მოზდგამს ქართველგანს. ამიტომაც არის, რომ ყოველი თელაველის კარმიდამოს ტალავრები ამშვენებს.
გამოყენებულია თელავის ღვინის ქარხნების პროდუქცია. აქაურმა ღვინოებმა არაერთ გზის მოიპოვეს ოქროს მედლები და მსოფლიო აღიარება დაიმსახურეს. განახლებულ ქალაქს გულით უმღერის ყველა თელაველი. ცივგომბორის კალთებზე ძველი მრავლის ნახველი ქალაქი დღევანდელობით ხრებგაშლილი და დამშვენებული. ჟავანაძე, რომელიც იყო საბჭოთა არმიის გენერალ ლეიტენანტი, კაცი რომელიც მონაწილეობდა ლენინგრადის ბლოკადაში, კაცი რომელმაც უდიდესი როლი ითამაშა საბჭოთა კავშირის გამარჯვებაში, იმიტომ რომ გენერალ ლეიტენანტობას მაშინ ესე არ არიგებდნენ, ის ისეთ პოზიციებს იჩენდა იგივე რაღაც სიმბოლოების მიმართ, რომ ეს დღევანდელი დღის გადმოსახედიდან ეს ცოტა გასაკვირიც არის და ბევრისთვის ეს შეიძლება უცხო იყოს. ჩვენთან ერთ-ერთ ინტერვიუში გრიშა ონიანმა, რომელიც მაშინ ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო სხვადასხვა მაშინ ადგილებში, სოფლის მეურნეობაში იყო ძირითადად ეს ადამიანი წარმოდგენილი და ძალიან მნიშვნელოვანი დარგები ჰქონდა ჩაბარებული, აი იხსენებს ეს საყურადღებო ფაქტს, რომელიც ბევრს დააფიქრა. მის პატრიოტება კი არა ბექაურის. ეს იყო ვასილ პავლოვიჩის პატიოსნება და მისადმი დიდი პატივისცემა, რომ მის სახელს უფრთხილდებოდნენ და მის პატივისცემა. და მე შეგნებულად, აი როგორც სტალინს გაუკეთეს მაგალითად ამერიკელებმა, აი ისე გაუკეთეს ზოგიერთმა ქართველებმა ამას ჟავანაძეს და ის ამ გათახსირებულმა ამან ლევანიძე ყავდა ერთი პრავდის კორესპონდენტი და ბიძა თომას ქოხიო და ისა რესტორანში შედებელიაო და სალობია აშენა იქა მცხეთაში, სალობიე კულტურულად და მთელმა სტუდენტობამ იქ გამოიკვებეთ თავი და იმ სალობიეში 12 მანეთი ღირდა ლობიო ერთი ჩანა ესა ქოთანი ისა მწვანილი ერთი დიდი თეფში ისა ოთხიცანი ხვეზელი ხო და ცხეთის სალობიოზე ლაპარაკობთ? ცხეთის სალობიოზე. რაო, რა დაწერა იმან ვიღაცამ ეს რომ აშენა, ანუ ჟავანაძეზე დაწერეს რომ ვითომ ეს სალობიე რო აშენა ცუდი გააკეთაო? ხო ისა და რატო გააკეთა? ბიჯა თომას ქოხიო და რატო გააკეთა ცუდიო? ვიჯო მე ხო და ახლა რა იყო ჯერ გითხა იქა და იქ იყო პუშკინის სწავლები წყალი. და ვიღაცამ ესე იგი ამის საპატივცემლოდ პუშკინმა დალია იქ წყალი, ვიღაცა კვარცხლბეკი დადგა, ზედ იყო რუსული ჩექმა, ჩამოსული ჰქონდა ისა ძირი შაშლი და იმაში მოდიოდა წყალი. და იმას დაწაფებოდი რუსულ ჩექმაში გამომავალ წყალს და ის უნდა დაგერია, გაიგე? ეს იყო პირველი დისკრედიტაცია, გაიგე იმის? და რომ ჩამოვიდა ეს ვასილოვიჩი დახაკასო რუსული ჩექმიდან კაცი ქართველი კაცი ეს ჩათვალე პირად შეურაცხყოფა.
Хода ими сабаби то иш да енгрија. Јас пушкини сад би ми згледи се чеква, роме се кавга се шкал. Хода а гаге да салобио, гаге газе да рапури, тоа лари ги деско на пелетикет. Poate că Dimitri Alavidze ixeneb, sa ichuentani, am salobies reclamațari, rogor muhta, escola ferize, am patriosani, gaces, batoni, candidi patrioti, da, mi-a madloba sutkaru, este tip, ce cu cola feri uchouri, cu ina McDonald's, Coca-Cola, ager, cartuli brandier, escheti salobi, cu la imașino, cu scutheci, tanka, ikneba, metum, kinha, da, neta cu lingani, cu sega, da, este că am nazi relevant, da, ce rezultat, ga, ce se întâmplă. Rato, crezi că a cartul cățma, cheța și romidio, dar sunt scovelci și el nu le-a muctat. Bă, ai, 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 Acarise, îmi e pocazer, omelit, n-am dulat ocros hana sa cartoloși. A uamravit cumule barse, bobstai ha mi armi da garme ordero, rocai cum jauana de gibe, cu ceauar n-am de oda, mere ragat și ei toala rocai gata, bo uidam, tu când citi talba te scumule ba. Cartoli, mașinari, armatebuli, rodesat ma sax, șeknili cu la piropa. Rodesat adam iaz materialuri, etil dreu bargacnia, is. A vera persverga aketeb. Stres rato garbian am kveqnidan. Imito garbian rom ar aris shesabamisi samsakhuri. Da mashin sakartveloshi samsakhurits iqo. Moralurat zneobrivat suptats iqo es kveqana. Da sakartvelo qvaoda. Imito ro titon pirovneba, titon adamiani iqo iseti, romelits ai am qvelapers ganasqvebda iqo კაცი, რომელმაც მართალია რუსეთში გაიზარდა, რუსული განათლება მიიღო, ქართულიც არიცოდა, რო ჩამოვიდა, მაგრამ თხემი წერფამდე ქართველი იყო, ეროვნული ადამიანი იყო. ჟავანაძის მართლობა არის ეროვნული მართლობა, ეროვნულ პატრიოტული და ჟავანაძეს ვის თუ არა ეთქმის რომ ჟავანაძე იყო სწორედ ყველაზე დიდი პატრიოტი და ეროვნული კაცი. Და ამის დასტური არის აი ეს მოგონებები, რომელსაც ჩვენ მოგთავაზებთ ეხლა და ეს მოგონებები ეკუთვნის მის ქალიშვილს ნინა მჟავანაძეს და ჩვენ სამწუხაროდ ადამიანებს ვაფასებთ როდესაც ისინი წავლენ ამ ქვეყნიდან. ასე მოხდა ძალიან ბევრჯერ იგივე ვასილ მჟავანაძესთან დაკავშირებითაც და ნინა მჟავანაძე ღირსეულად აგრძელებს მამამისის კვალს. ეს არის ადამიანი რომელიც უანგაროდ ეხმარება რეგიონებში მაგალითად იმ პიროვნებებს, რომლებსაც პრობლემები აქვს ჯანმრთელობის მიმართულებით. მას მიყავს ექიმები და ექიმები უწევენ დახმარებას და ეს ხდება ეკლესიებში, მონასტრებში დიდი როლი აკისრი ამ ადამიანს და ძალიან საყურადღებოა რომ აი ყველაფერი იმის გამგზელებელი, ყველა იმ გზის გამგზელებელი, მაგრამ უფრო დაბალ რანგზე, იმიტომ რომ ხა ნინა არ არის ხელისუფალი ნინას არ აქვს იმდენი გარკვეულწილად ხელში ბერკეტები რომ უფრო მეტი გააკეთოს, მაგრამ რაც შეუძლია, როგორც მამამისი ისე ეხმარება საქართველოს, იმიტომ რომ მასაც როგორც მამამისს უყვარს ეს ქვეყანა. და აი ახლა შემოგთავაზებთ მის მოგონებებს ვასილ მჟავანაძესთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ დარწმუნდებით თუ რა დიდი ადამიანი იყო მართლაც ვასილ მჟავანაძე. იმ ხანად თბილისი იყო ურთიერთობა. სხვა საქართველოც არსად იყო და ქალაქელობა თუ ქართველობა სულ სხვა სურნელს ადარებდა. ერთად აკინძული მოგონებების სურნელი დღეს აქ, ამ ოთახში ტრიალებს. და ერთიმეორეს ერევა 60-იანი წლების განუმეორებელი დღეების ქრონიკა, ბალახის ხმები თუ ბაბუაწვერების ღვინისა და ბავშვობის დაუბიწყარი დღეების სურნელება. Ჩვენ ცხოვრობდით კალანდაძის 28 ნომერში, ახლა იქ საბავშვო ბაღია. Და ჰქონდა ძალიან დიდი ბაღი. Ძალიან დიდი ბაღი და იქ ყველანაირი ხეხილი იყო. იქ იყო ყურძნის სტალავერი გაკეთებული, იქ იყო ვაშლი, მსხალი ატამი და აი სურნელი იყო ის, როცა გაზაფხულზე ეს ყველაფერი ყვაოდა. ის ჩვენ ყველას გვიყვარდა ძალიან ჩვენი ეზო.
Da, ეს ისეთი ეზო იყო, როცა ისეთ დაკეტილი და დიდი გალავანი არ ქონდა ამას ახლარო არიან დაკეტილები. გვერდით ბაღი იყო. იქ ზემოთ იყვნენ მწერლების სახლი იყო, როცა мама დილით გამოვიდოდა და იქიდან ირაკლი აბაშიძე, გრიგოლ აბაშიძე რო დაუძახებდნენ, გამარჯობათ ვასილ პავლოვიჩს ის დაუძახებთ. აი ეს იყო რა, გადმოდიოდნენ, მოდიოდნენ, შემოდიოდნენ. ეს ბაღი იყო, აქ ხო გეუბნეთ, აი ზამთარში თოვლიც იყო, ბავშვები თამაშობდით. გაზაფხული იყო და ყვაოდა ყველაფერი. შემოდგომას თავის სილამაზე ქონდა. ეს იყო ჩემი ბავშვობის სურნელება. ეს ვასილ პავლოვიჩ მჟავანაძის ოჯახის სურნელება იყო. ოჯახისა, რომელმაც ნინო მჟავანაძე სამქვეყნად ყველაზე ძვირფასი სათუთი მოგონებები დაუტოვა. მოგონებები გარდასულ დღეთა. მამა იყო იდეალი. აი ურთიერთობა იყო. ეს რაღაც მე არ ჯერ ესე ნუ ხმამაღალ ლაპარაკზე არც არის. აი სითფო, როგორ დედა ყოველთვის ზრუნავდა მამაზე. აი ზრუნვა მამას შვილების მიმართ. აი იცით როგორ ვიყავით, აი ესეთი ურთიერთობა მე სიმართლე გითხრათ რაღაც ნუ ერთადერთი თუ წიგნებში არის ეს სითფო და ეს არ ვიცი, მე არ გამიგია. აი ამათი ურთიერთობა მართლა საოცარი იყო რა. შეიძლება ეს ომა იმას ქნა, იცით ერთმანეთს, შეიძლება იმ დროულები იყვნენ ორივე. ობლები იყვნენ, იმიტომ დედა გარდაიცვალა, მშობიარობას გადაყვა და მამის დედაც მშობიარობას გადაყვა. 50-ში დედას ეყოლა ბიჭი და მეორე დღეს გარდაიცვალა. თორე ჩვენ ხუთნი ვიქნებოდით. პირველივე დღიდან ბოლო ომის ბოლო დღემდე იყვნენ, ესე იგი, დედა და მამა ფორმაში. აი ესე დაამთავრეს, მამამ დაამთავრა იმაში ვენაში და დედა კიდე დარჩა ლენინგრადში, იმიტომ რომ შვილი 45 წელს 45-ში ეყოლა ჩემი მეორე და ვიქტორია და მანამდე 43-ში უკვე ყავდა ტომა და 45-ში ვიტა და დარჩა იქ იყო სულ მამას ელოდებოდა იმაში სამანტყოფში, სადაც მუშაობდა, იქ ორი პატარა ბავშვი ელოდებოდა მამას. ცხრაასი დღე იყვნენ ალყა შემორტყმული ის და ყოველ დღე იყო სროლა. გაყინული დედა როგორ ასაფლავებდა ამ გაყინულ შვილებს, ნუ ეს არის წარმოუდგენელი ის არის და აი დედა ყოველთვის მე მიყვარდა, დედა რომ მიყვებოდა, უმძნო რა თქონდა ამ кошмарებს არ მიყვებოდა, მაგრამ მიყვებოდა რომ აი როგორ იყო ვინ ნახა იქ, აი ეს მომიყვამე ძალიან კარგად მახსოვს და რამდენჯერმე ვაყოლებდი როგორ მოიხსნა ბლოკადა, როცა სტალინს დაურეკეს ათონის მთიდან და უთხრეს რომ აუცილებელია ყაზანის ღვთისმშობლის ხატირო შემოეტარებინათ ლენინგრადისთვის და დედამ ღამე რომ მივდიოდიო სამანტყოფოშიო, მივდიოდი და უცებ მესმის გალობაო. ხატები სანთლით სიცივე წარმოიდგინეთ, ეგ მოსკოვ ლენინგრადში როგორი სიცივეა და ეს იყო ზუსტად იანვარში. და დედამ ნახათ ასე დავდექიო კედელთანო, ავიტუზეო და ხედავო ესენი მოდიანო ჯვრებით, ხატით და შემოატარეს მთელ ლენინგრადს, მთელი ღამე, მთელი ისინი დადიოდნენ ლოცვით და შემოატარეს. და 27 იანვარს უკვე წავიდა პირველი მანქანები, გაიხსნა ბლოკადა და შემოვიდა პროდუქტები. ეს იყო მთავარი, რომ უკვე გაიხსნა ეს გზა და შემოვიდა პროდუქტი. და დედა ამბობს, რომ ну ай ვერ წარმოიდგენთ, იმიტომ ჩვენთან იცით რა იყო მე აი ოჯახში რა დარჩა, რომ ჩვენ პროდუ აი დედასთვის და მამისთვის საჭმელი არ შეიძლებოდა გადაგდება. რო ენახა დედას რო ან პურის ნაჭერი რო გადაგვეგდო, მე არ ვიცი. ეს იყო სკანდალი და იმდენად ქონდა ჩვენ ეს უკვე ყველა ოთხივე შვილს, რომ ჩვენ აი დღემდე მეც ამაქ იცით, მე ვერ ვაგდებ. მე მირჩენია ჩიც დაუყარო, მე მირჩენია ვიღაცას მივცე, მაგრამ მე აი პროდუქტს ვერ ვაგდებ საერთოდ. აი გაფუჭებული რო არისო, ნუ აი დავკრი და ჩიტი შეჭამს რა ამას. აი პროდუქტების გადაგდება იმდენად ქონდა ეს მაგისტვის საშინელება იყო, რომ აი ოღონდ არ გადააგდოთ.
ჩვენთან ყოველთვის, ესე იგი, აღდგომას იყო შეღებილი კვერცხი. Იყო კულიჩი და პასკა. Ეს აუცილებლად. Ეს ყოველთვის იყო. Მე აი მახსოვს შეხვედრა მამასი და უწმინდესის ეფრემ მეორესი. Мама და უწმინდესი ეფრემ მეორე ხვდებოდნენ ბანეოლოგიურში. Იმიტომ რომ ну როცა ისეთი საკითხები იყო, კი მოდიოდა ცეკაში და ეს ისა, მაგრამ მე მგონი რომ იყო ისეთი თემები, რაც არ იყო საჭირო რომ ენახათ ხალხს. ამიტომ ქონდათ მამას და ეფრემ მეორეს, არ ვიცი მე ახლა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ მე რისი მოწმეც ვარ, მე ზუსტად იმას მოგიყვებით, რომ ჩვენ ძალიან გვეყარდა ბანეოლოგიურში სიარული. Და ესე იგი მიდიოდით ოჯახით. Მე დედა, ჩემი დები შევდიოდით ერთ კუპეში ერთად და მამა და ჩემი ძმა მეორეში და იქ იყო ესეთი მისაღები პატარა და იქ ველოდებოდა რატომღაც აი ნუ ეს მართლა ისე იყო რომ ეფრემ მეორე და მამა იქ ხვდებოდნენ ერთმანეთს. Მე მახსოვს რომ თავზე დამად მე ჩემთვის იყო საოცრება ეცი და ეს შავებში ჩაცმული წვერებით ეს რაღაცა ჩემთვის იყო გასაკვირი ეცი პატარა ვიყავი ხო გემნეთ 7-8 წლის და мама და ეფრემ მეორე რჩებოდნენ ჩვენ მივდიოდი და რა ხდებოდა, რას ლაპარაკობდნენ, ეს მე არ ვიცი ნამდვილად, ამ ვერ გეტყვით ამას და მოკლედ ეს ესეთი შეხვედრები ქონდა. ბავშვობის დროინდელ მოგონებებში მამის სურათები ძირითადად მის ფრონტელ მეგობრებთან, სამხედროებთან ერთად ცოცხლდება. მუნდირის ღირსება, მაღალი ზნეობა და ზოგად ადამიანური ფასეულობები, ყველაფერი ის, რასთან ერთადაც გაიზარდა ნინო მჟავანაძე. Мамас ძალიან ხშირად იცით ვინ სტუმრობდა მარშალები. Ай, ვინც იყვნენ მოსკოვში, რაკასოვსკი, გრეჩკო, ჟუკოვი იყო ჩამოსული ერთხელ. Ай, ზიმდო мама იცნობდა მაგათ კიდე ომის მერე ხვდებოდნენ კიდევაც მოსკოვში ძალიან ხშირად. Ехать ისინი ჩამოდიოდნენ ხოლმე სანადიროდ, ყველა მონადირე იყო საერთოდ და мама ძალიან უყვარდა მაგათან ერთად ყოფნა და ურთიერთობა ომის მერე არ დაუკარგია და მოსკოვში მერე პენსიაზეც რო გავიდა ძალიან ხშირად სტუმრობდა მაგათ და ურთიერთობა ქონდა სულ რა სამხედროებს ეს სხვა ურთიერთობა არის სამხედროების ურთიერთობა ჯარგავლილ აი ომი გავლილ ხალხ ძალიან სხვანაირი ურთიერთობა ძალიან სხვა პატივისცემა და სიყვარული ქონდა ერთმანეთის მიმართ მოვიდა მილიციის უფროსი მამასთან და ვასპალს არაფრით არ შეიძლებაო დაცვის გარეშეო თქვენ რო დადიხართო და მამამ შეხედა და უთხრა რომ მე ვერ გავიგეო რა ვისგანო ჩემი ხალხისგან მიცავთო ჩემი ხალხისგან მიცავთო ვისგან უნდა დამიცვათო და ვინც გარე არისო მე დაგიცავთო თქვენო და მე სوار მჭirdებოდა დაცვა და მაინც ბოლო აი ხო გემნეთ ბოლო დღემდე სანამ ცეკა გაივლი და უკვე ნუ ასაკში იყო 70 წლის რო გახდა დიდ მაძილს ვერ გადიოდა ნუ მაგრამ ჩადიოდა კალანდაძი დაღმართი იყო კალანდაძიც ჩავიდოდა და სასტუმრო საქართველოსთან ელოდებოდა მანქანა ჩანჯდებოდა ხალხიც ხშირად ხვდებოდა ვიღაცა წერილს გადასცემდა ვიღაცას რაღაცა დაელაპარაკებოდა ამიტომ არ იყო პრობლემა იმისი რომ ვიღაცა აი შიში არ ქონდა შიში არ ქონდა რომ ვიღაცა მამას რისის შიში უნდა ქონოდა იმითხარით მე თვითონაც არ მესვის არ მეუბნა დაცვა აი რისგან იცავდა მეუბნები არ ჭერდებოდა მამას დაცვა არ ქონდა იმის შიში ხალხის შიში არ ქონდა აი ეს არის და აქვე ჟავანაძეების ოჯახის ის განუმეორებელი სურნელი, რომელიც ყველაზე მამაკაცურ გადაცებას, ნადირობას მოაქვს თან და რომელიც შეუძლებელია დაივიწყო თუ ოდესმე შეიძლება საკუთარ. мама ნადირობდა მარტო უფრო იცით როდის мама ნადირობდა აი ირემზე არასოდეს არ ნადირია. იმიტომ რომ ერთხელ ვიყავიო სანადიროთო და ერთმა მოკლა და мама მივიდა ამირებთან და ცრემლი მოსდიოდა ირემს და мамამ თქვა ამის მოკლა არ შეიძლება ირმის
ჩიტებს იღზე და მერე ბოლო დროს უკვე საერთოდ არ დადირობდა თოფით, გადაკიდებული თოფით სეირნობდა, ტყე უყვარდა, ტყე. ტყის ხმა უყვარდა, ჩიტების ხმა უყვარდა. აი ეს სურნელი უყვარდა ტყის შემოდგომის. აი ესე იყო. Mășase, Vasil Pavlesce, Javanace. Aia s-a cartuelu i-o scoară, urti ertoba i-o. Pirvel rikși i-o, cargi urti ertoba, ram. Mama s-a cartuelu, ram. Ce ni s-a cartuelu, ai să-l tcot, ram. Vasil Javanadze, რომ დიდი ადამიანი იყო, ამას მეტყველებს უშუალოდ კონკრეტული მტკიცებულებები, რაც არის ჩვენ როდესაც გავივლით ყველგან ქალაქში და რაიონში და ხედავთ რამეს, ეს ხედავთ, ხედავთ შენობებს, ხედავთ სპორტულ ნაგებობებს, ხედავთ ჩვენ უდიდეს ინფრასტრუქტურას, ქარხანას, საწარმოებს და ბევრმა არც იცის, მაგრამ ჩვენგან იგებენ რომ ეს ყველაფერი მჟავანაძის ეპოქაში არის შექმნილი. ის რომ ქართველები ვარსებობთ და ამ ქვეყანაზე ვართ, ესეც მჟავანაძის დამსახურებაა, იმიტომ რომ ხრუშოვს გადასახლება უნდა და ის რომ აფხაზეთი საქართველოს იყო, ესეც მჟავანაძის დამსახურებაა, თუშეთი რომ საქართველოს ნაწილი, ესეც მჟავანაძის დამსახურებაა და აქედან გამომდინარეა რომ ჩვენ ვაკეთებთ აი ამ ციკს გადაცემებისა რომ მისაბაძი იყოს შემდგომი ხელისუფლებისათვის. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა რომ მომავალმა თაობამ გაიგოს ვინ იყო ვასილ მჟავანაძე და მისი მართველობა და ეს ყველაზე დიდი მიზანი არის ის რომ მიბაძონ სხვა ხელისუფლებებმაც რომ აი ესეთი უნდა იყოს მართველობა და ესე უნდა მართონ მათ ქვეყანა რომ შემდგომში უყვარდეთ ისე როგორც უყვართ დღესაც ვასილ მჟავანაძე საქართველოში. იმიტომ რომ რამდენი წელი გავიდა, ფაქტიურად საუკუნე გავიდა, მაგრამ ჟავანაძე, მიუხედავად იმისა, რომ არც ერთი ქუჩა, არც ერთი ძეგლი არ არის საქართველოში, ქართველმა ხალხმა მას თავის გულებში დაუდგა დიდი ძეგლი. მას არ ჭირდება ძეგლები, მაგრამ ეს უმადურობა და არის ასევე დაუფასებლობა, როდესაც საქართველოში არის ბუშის, ალიევის ქუჩა ძეგლი და ვასილ ჟავანაძის ერთი ძეგლი და ერთი ქუჩაც არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაზე დიდი ძეგლი მას ქართველმა დაუდგა საკუთარ გულში. ამიტომ უნდა ვიყოთ ისეთები და უნდა მიუბაძოთ იმ ეპოქის მესვეურებს და განსაკუთრებით ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი, იყავით ისეთი როგორიც იყო ვასილ მჟავანაძე და მაშინ რა თქმა უნდა საქართველო იქნება ერთიანი, წარმატებული და ასევე ქართველიც იქნება წელში გამართული. ერთ-ერთი პირველი ასი მუჭრავს მსოფლიოში დაშალო და უმაღლეს ქალაქების მქონე რაოდენობით დავალ 1000 მოსახლეობას. სიტყვაწარმოთქვა საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პოლიტბიუროს ევროპის კანდიდატმა, საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველმა ვასილ ჟავანაძემ.